შემოგვიერთა ვატო შაქარიშვილი, კონსერვატიული პორტალის საქართველოს უპირველეს ყოვლისა დამფუძნებელი, საღამოშვიდობისა. საღამოშვიდობის, მადლობა მოწვევისთვის. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. სიახლეები გაქვთ, საზოგადოებას უნდა გააცნოთ ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ პრინციპში უკვე ორგანიზებულ სახეს იღებს თქვენი, ასე ვთქვათ, თანამოაზრეების გუნდი. რა მოძრაობად გარდაიქმნება ეს და როგორ წარმოგიდგენია თქვენი საქმიანობა და ცხადია იმ იდეოლოგიაზეც უნდა ვისაუბროთ, რასაც დაეფუძნება. კი ბატონო, დიდი მადლობა დაინტერესებისთვის. დღეს ორი დიდი წმინდანის ხსენების დღეა, წმინდა ნინოს და წმინდა მამა დავით გარეჯელის, და გილოცავთ და უილოცავ მთელ საქართველოს, შეგვეწიოს დიდი წმინდანები. რაც შეეხება ახალი საზოგადოებრივი მოძრაობის შექმნის იდეას, ეს უფრო საჭიროებით არის ნაკანახევი, ვიდრე რაიმე პოლიტიკური ამოცანებით. შეუძლებელია ამ ყველაფრის ურება, რასაც წლებია ქართული საზოგადოება თვალსადევნებს. ეს არის ამ ქვეყნის გამუდმებული რყევა, რევოლუციური სცენარების თავსმოხვევა, დესტრუქციები, დესტრუქციული მოქმედებები, ლიბერალური დიქტატის დამყარების მცდელობა. ყველა წითელი ხაზი რეალურად გადაკვეთილია. აქ უკვე პოლიტიკაზე აღარ არის საქმე, წელი ნაყარია და ქართული საზოგადოება ამას მშვიდად და უმოქმედოდ აღარ უყურებს. შესაბამისად 12 ივნის რუსთაველის თეატრში, შესანიშნავ ისტორიულ დარბაზში, შეიკრიბება საზოგადოება და დავიწყებთ ორგანიზებული, ისეთი ორგანიზებული ძალის შექმნას, რომელიც ამ ყველაფერს ქმედი. ვინ არიან აი ქვეთანა სახელმწიფოებად დაგვიზუსტა საქართველოს უპირველეს ყოვლისა. წინააღმდეგობას გაუწევს. კი ბატონო, ეს იქნება საქართველოს უპირველეს ყოვლისა კონსერვატიული გაერთიანება, კავშირი, ეს არ იქნება ერთი რომელიმე კონკრეტული პირის ან ჯგუფის მოძრაობა, ეს იქნება ფართო საზოგადოებრივი მოძრაობა, რომელიც იქნება გაერთიანებული კონკრეტული ღირებულებათა სისტემის გარშემო და პირველ რიგში იმ გამოწვევების, იმ დესტრუქციის, ამ ქვეყნის არევის გამუდმებული მცდელობების წინააღმდეგ, რასაც თვალსვადევნებთ ყველა იბრალებს და გარედანაც ამის ჭყალებში ლეგიტიმაციას ახდენენ და არქმევენ. ეს ლიდერია, ეს სამოქალაქო საზოგადოებაა და ასე შემდეგ. მიზანი გასაგებია, მაგრამ აი სახეები ვინ იქნებიან საინტერესო? ამას ჩვენ დღეს ახალხელთ. ამას ჩვენ ნახავთ 12 ივნისს რუსთაველის თეატრში საღამოს 8 საათზე. ეს იქნება საინიციატივო ჯგუფის წარდგენა, ეს არ იქნება დახურული ტიპის ორგანიზაცია, ეს იქნება წმინდა საზოგადოებრივი მოძრაობა, სადაც ჩვენ მხოლოდ ამ იდეას გავაჟღერებთ და გავხსნით კარს და შემდგომში შემოგვიერთება დარწმუნებული. ისელოდებით 12 ივნისს დაინტერესებულ მაყურებელს, მაგალითად შეუძლია რომ მოვიდეს და მოისმინოს. რა თქმა უნდა, ეს იქნება ღია ღონისძიება, დასწრება თავისუფალია. ველოდებით იმ ადამიანებს, ვინც გულწრფელად დაღლილია იმ ყველაფრის ყურებით, რასაც ჩვენ თვალს ვადევნებთ, მაშინ განსაკუთრებით მაშემდეგ, რაც ამ ყველაფერმა ახალი მასშტაბი შეიძინა, ახალ ფაზაში გადავიდა, როდესაც გასული წლის 24 თებერვალს დაიწყო ომი უკრაინაში და საქართველოს უარი თქვა, კაფიო უარი თქვა სხვისი ინტერესების გამო საკუთარი თავის განადგურებაზე, აირჩია მშვიდობის გზა და დაიწყო საკუთარი სუვერენიტეტის და ქართველი ხალხის ინტერესების დაცვა. აი ამის შემდეგ წამოვიდა ის შკვალი, რაც მოდის ქვეყნის გარედან და ქვეყნის შიგნიდან, ამას ყავს უამრავი აღსრულებელი და რეალურად ჩვენ უნდა დაუპირისპიროთ ამას კმედითი ორგანიზებული ძალა, და ყველამ უნდა იცოდეს, რომ დღეს საქართველოს ყველაზე მეტად ჭირდება მშვიდობა, იმიტომ რომ მშვიდობაშია განვითარების გასაღები მხოლოდ და მხოლოდ, და ჩვენ ამის უნიკალური შანსი გვაქვს დღეს, რომ მყარად დავდგეთ ფეხზე და ხედავთ, რომ ჩვენ ვიზჯებით იმის გამო, უბრალოდ ცდილობენ დაგვსაჯონ იმის გამო, რომ ავირჩიეთ მშვიდობა და ჩვენი ქვეყნის ინტერესების დაცვა. მაშინ როცა ჩვენ უკანასკნელი 30 წლის განმავლობაში რომ შორს აღარ წავიდეთ, ჩვენ გვითამაშია, ესე ვთქვათ, და გვივლია სხვისი დღის წესრიგით, მაგრამ ამოგვიტანა ამ სხვისმა დღის წესრიგმა, ვნახეთ ხო, დაკარგული ტერიტორიები, უკანდახეული ქვეყანა, დაკარგული სიცოცხლე, დაკარგული დრო. შესაბამისად, ჩვენ კიდევ ერთხელ ვიტყვით ვკაფიოთ, რომ აღარ ვაპირებთ სხვისი დღის წესრიგით მოქმედებას, ჩვენ გვექნება ქართული დღის წესრიგი
ეს არ არის არც რუსული დღის წესრიგი, არც ამერიკული დღის წესრიგი, ეს იქნება მხოლოდ და მხოლოდ ქართული დღის წესრიგი. მაგრამ ხდებით, რომ ქართული რადიკალური ოპოზიციის შეფასებით ნიშნავს პრორუსულს. ხო, ლიბერალური დიქტატი. თავდასხმებს თუ ელოდებით ასე. ლიბერალური დიქტატი ასე მოქმედებს, ხო, რომ ქართული არის რუსული, თეთრი არის შავი, ამერიკული კანონი არის რუსული, მსხვერპლი არის მოძალადე და ასე შემდეგ. სწორედ აი ამ ის წინააღმდეგ იქნება ეს მოძრაობა. ჩვენ ყველა ქმედებას გავცემთ ადეკვატურ პასუხს. უნდა იცოდნენ, ბოდიში თუ შეიძლება დავასრულებ პასუხის ნაწილში, რომ ყველამ უნდა იცოდეს, რომ შეურაცხყოფა, ბულინგი, დედის გინება სოციალურ მედიაში, ფიზიკურად, ამ ქვეყნის მუდმივი რყევა იქნება პასუხგაცემული და ეს პასუხი იქნება ადეკვატური. როგორიც იქნება, ახლა წარმოიდგინეთ, ჩვენ გველაპარაკებიან ქვეყნის გარედან დეპოლარიზაციაზე, ხო, აქ ბატონი ანრიც ლაპარაკობდა ოხანაშვილი, გადადგმულ ნაბიჯებზე 12 პუნქტი, ხო? მე თავიდან აი ამ ეთერში მაქვს ნათქვამი, რომ 12 პუნქტზე აყოლა, მეგონა რომ და დარწმუნებული ვიყავი, რომ ეს იყო ყულში თავის გაყოფა, რომელიც კიდევ უფრო დაიწროვდებოდა ბოლოში. ეს იყო ხელისუფლების არჩევანი და ხელისუფლებას ფიქრობ, სხვა არჩევანი არც ჰქონდა, სწორია ეს ნაბიჯი, მაგრამ ხედავთ, ხო, დეპოლარიზაცია. ეს პუნქტი რჩება ღია. როგორ შეიძლება დეპოლარიზაციაზე გველაპარაკებოდნენ და პარალელურად ქვეყნის გარედან ელჩები, ქვეყნის ლიდერები, საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები ყოველ დღე ნავს ასხავდნენ პოლარიზაციის გასაღვივებლად. აი გვეუბნებიან მარტივად რო თქვათ რა, არ იჩხუბოთ, მაგრამ ქმნიან თვითონ საჩუბა. აი ეს ორგანიზაცია როგორ იმუშავებს, ეს არის საინტერესო. ანუ მოსაზრებები გასაგებია რაც არის, მაგრამ ეს ორგანიზაცია რა შეცვლის, როგორ შეცვლის და ასევე ექნება თუ არა პოლიტიკური ამბიციები, იმიტომ რომ არა ყოველთვის ცხადია, მაგრამ საზოგადოებრივი ორგანიზაციები შემდგომ იქნება გარდა იქნება პოლიტიკურ პარტიებად ხოლმე. აი საინტერესო მოსაზრებით რა იქნება. შეუძლებელია და არ ვიქნები გულწრფელი და მართალი, რომ ვილაპარაკო რაც ხვალ რაც პოლიტიკურ ამოცანებზე პარტიაზე და ასე. კაფიოთ ვამბობთ, რომ დღეს არანაირი პარტიული პოლიტიკური ამოცანები არ გვაქვს, იმიტომ დღეს დგას ეგზისტენციალური საფრთხეები. ჯერ უნდა მივიდეთ იმ პოლიტიკურ პროცესებამდე, რომ გაჯანსაღდეს პოლიტიკური პროცესი. თუ პოლიტიკური პროცესი არ გაჯანსაღდა და გავაგრძელეთ ამ ისტერიაში, ამ პათოლოგიაში ცხოვრება, რა პარტიაზე და რა პოლიტიკაზეა ხო ლაპარაკი? ჯერ თავარი ამოცანაა, რომ მშვიდობა შევინარჩუნოთ, ის სატყუარები, ის პოლიტიკური მექანიზმები, რაც ჩადებულია იქ სტატუსის სახით, რომელიც აგერ შემოდგომაზე უნდა გაეცეს ამ ყველაფერს პასუხი. იქ სხვადასხვა ქმედებები ქვეყნის შიგნიდან თუ ქვეყნის გარედან უნდა იყოს ქართული საზოგადოების მხრიდან ადეკვატურად, ორგანიზებულად, თანმიმდევრულად პასუხგაცემული. აი ამას ვიწყებთ, ამას ვაცხადებთ, კარს ვაღებთ და ვეძახით ყველას, ვინც ასე ფიქრობს. და მე ვფიქრობ, რომ ასე ხედავს ამ პროცესს ძალიან ბევრი ადამიანი საზოგადოებაში, უბრალოდ ჩვენ გვინდა ამის შეკრება და სხვადასხვა ფორმით ორგანიზებული ძალის შექმნა, რომელიც იქნება კმედიტი და ეფექტური იმ ყველაფრის საპერწონეთ, რაც ზემოთ ვახსენეთ. ანუ ამ ყველა დაუბრუნდები იმ თემას, თქვენ ახსენეთ, რომ დასავლეთი, რომელიც თავად ითხოვს დეპოლარიზაციას, თავადვე წაახალისებს პოლარიზაციას სხვადასხვა კმედებით. ხო, რატომ შეგეკნათ ასეთ შტაბებში? გვეუბნებიან არ იჩხუბოთო. გვეუბნებიან არ იჩხუბოთო და თვითონ ქმნიან საჩხუბარ, ეხა სადგინახიათ დედამიწის რომელ წერტილში? რომ 24 საათი ერთი მხარე მეორეს დედას უგინებდეს, პატრიარქს ულანძღავდეს, ყველაფერი წმინდა რაც აქვს იმას შეურაცხყოფდეს, ცილს წამებდეს, ურტყამდეს, მუდმივ პროვოკაციებს აწყობდეს. აი თუნდაც დღევანდელი ცხელი მაგალითი რომ გავიხსენოთ, აი მზარავს ამაზე ლაპარაკიც კი გიორგი არველაძე, რომელიც სამწუხაროდ ერთი პერიოდი ამ ტელევიზიას ჭყალებში ხელმძღვანელობდა, რაც იკადრა ჩვენი გმირი და საამაყო პოლიციელების მისამართით, რასაც კადრულობს ლევან ბერძენიშვილი, რასაც კადრულობს ზურა გირჩი ჯაფარიძე და სხვანი ძალიან ბევრი, რომლებიც მუდმივად არიან აი ამ პროცესში. ცალმხრივ ჩვენ ვითმენთ. ჩვენ ვითმენთ, იმიტომ რომ არ გვინდა ამ ქვეყნის არევა. ჩვენ ნანახი გვაქვს ეს ყველაფერი და ვისაც ნანახი არ გვაქვს და იმ თაობას არ წარმოადგენთ, ეს ჩვენი მამების, ჩვენი უფროსი თაობებისგან ვიცით. ერთმანეთს ვესროლეთ, სისხლი დაუღარეთ, უკან დავიხიეთ, ომები გადავიტანეთ. და დღეს ეს ევროპა და დასავლეთი გვიწკებს 1922 წლის ვთქვათ ივნისიდან, როდესაც სტატუსზე განაცხადი გავა. აქედან რატო ითვლი დალოცულო, ხო? ის პრომი პროცესს გადახედე, როდესაც 30 წელია მოყვები და ესე ფოჩიანი კამფეტივით ჩამოკიდებული გაქვს ხან, მაპიო ხან, კანდიდატის სტატუსი, მახვეწინებ კანდიდატის სტატუსს, როდესაც ყველა აი აქ იჯდა ადამიანი და ილაპარაკა, ხო, საზოგადოება ხო უსმენდა. რა გაკეთდა?
და მაშინ ახლა კუდი არ რატომ არ გახურავს ამ პრინციპი თუ გველაპარაკებიან ჩვენ ყველას დაველაპარაკებით მათთვის გასაგები ენით. ანუ ეს ორგანიზაცია მათ შორის დიპლომატებსაც ჩვენ რუსთაველის თეატრია მინდა თქვა ღიად დაუძახებთ ყველა ელჩს, ყველა აკრედიტებულ ელჩს, დიპლომატებს, საერთაშორისო ორგანიზაციებს წარმოადგენ. მოვიდნენ, დაგველაპარაკონ, მოგვისმინონ. ვერ გავიგეთ ახლა ისინი ნაციონალური მოძრაობის ელჩები არიან თუ იმ ქვეყნებს წარმოადგენენ, რომლებიც აქ გამოაგზავნეს, ხო? ჩვენც დაგველაპარაკონ, ჩვენც მოგვისმინონ. აქ იყო გუშინ წინ ევროპარლამენტარი მიკ უოლასი, რომელიც ტვიტერზე წერდა სტატუსზე. შოკირებული იყო იმ ყველაფრით, რაც აქ მოისმინა, რაც აქ გაიგო და რაც აქ ნახა ფაქტებით. და დღეს ევროპარლამენტში მას გამოსვლა ჰქონდა. და რას გვეუბნებითო ახლა, რომ ის იმ ყველაფრის შემოქმედი, რაც მე იქ მოვისმინე, რაც მე ჩემი თვალით ნახე, იმ ყველაფრის შემოქმედი არის მსხვერპლი და პოლიტპატიმარიო და ბიძინა ივანიშვილი ორიგარქიო. მოგვისმინონ, დაგველაპარაკონ. წინააღმდეგ შემთხვევაში აქ ძალიან რთული პროცესები იქნება. არ გვინდა კიდევ ერთხელ ამბობთ. უფრთხილდებით ერთადერთ ძალიან ძვირფას მონაპოვარს. ეს არის მშვიდობა. მშვიდობის პოლიტიკა. მშვიდობაშია გასაღები განვითარების. წინააღმდეგ შემთხვევაში ვერ განვითარდებით. აი პროგრესის სახელით რომ მოდიან და განვითარების. რა არის პროგრესი? ჩვენ გვეუბნებიან რომ წმენა, ოჯახი, ტრადიციული ღირებულებები არის ანაქრონიზმი და გუშინდელი დღე და თურმე ხვანინდელი დღე და პროგრესი ყოფილა, ყველაფერი რაც უზეიწყება, უსამშობლობა, უსირცხვილობა, უსქესობა. არ მივიღებთ ბატონო ამას, ვერ გადავაკეთებთ, ვერ შევცვლით. როგორც ალექსანდრე ჭავჭავაძე წერდა, მე იგივე ვარ მარად და მარად, არ ვჯდე ჟამთაცვლას, მე იგივე ვარ მარად და მარად. ევროპაში ჩევალთ, მაგრამ დავრჩებით ქართველებად. დიდი მადლობა ვატაშა ქარიშვილი, ჩვენი სტუმარი, დამფუძნებელი უკვე შეიძლება ეთქოს კონსერვატიული მოძრაობის საქართველოს. ჩემი თხოვნა არ მინდა რომ ეს გაიგივდეს რომელიმე ერთ კონკრეტულ ან თუნდაც კონკრეტული ადამიანების ჯგუფთან, ეს იქნება ფართო საზოგადოებრივი მოძრაობა მშვიდობისთვის, სუვერენიტეტისთვის და საქართველოს ხვალინდელი უკეთესი დღისთვის. თავმოდებით 12 ივნისს. გადაცემაში მონაწილეობისთვის იმედი ლაივი სრულდება, კარგად ძანდებით. დავბრუნდებით კვირას 23 საათზე.